ხო. ვინც მე არ მიცნობს, მე ფრიუნი შევსწავლობდი სამართლის სკოლაში 2014 წელს დაამთავრე, წავედი შემდეგ ედინბურგში, იქ ვსწავლობდი ფინანსებს და საბანკო სამართალს. სწორედ 2014 წელს დავიწყე კვლევა ბლოკჩეინის და ზოგადად განაწილებული ტექნოლოგიების. ედინბურგში გავაკეთე ჩემი მასტერი ასევე ბლოკჩეინზე, ასევე ექსჩეინჯებზე, ამ სფეროში. დაინტერესდა ჩინეთში ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტი ჩემი თემით. გამგზავნეს ედინბურგში ჩინეთში 3 თვით, შანხაიში. თუმცა აღმოჩნდა, რომ შანხაი იმდენად მომეწონა და იმდენად კარგი სიტუაცია იყო ამ ტექნოლოგიის კუთხით და განვითარების კუთხით ქვეყანაში, რომ გადავწყვიტე და დავშენიყავ უფრო დიდხანს. 3 თვე გადამეკცა ერთ წელიწად, მე ჩავაბარე PhD-ზე, ახლა PhD-ს ვაკეთებ. ასევე ფოკუსი მაქვს აღებული ბლოკჩეინ ტექნოლოგიაზე, ფინტექსში ვარ ასევე ჩართული და 4 წელი შემორჩები ჩინეთს ასე. დღეს გვაქვს მე და ჩემმა ორმა პარტნიორმა დავარსეთ კომპანია, ვინც იცის ბლოკჩეინ სფეროზე რამე, ვინ ზოგადად ვინ არის აქტიური ამ სფეროში, თუ შეიძლება რომ ავიწიოთ ხელი, რომ ვიცოდე რა გვაქვს წარმოდგენა. ვინ არის მოსული იმისთვის, რომ გაიგოს საერთოდ რა არის ბლოკჩეინი? ვის გვაქვს? კი. ვინ არის მოსული ჩემს ანახავს? ვაჟა, ელიცი. ხო. ამით ماشინ გამოდის, რომ ხო, ახსნა მომიწევს. ანუ თუ ჩვენ ბიზნესს რასაც ეწევით ახსნი, ვაკეთებთ იმას, რომ ერთი კრიპტოვალუტა თუ აქვს ერთ ადამიანს და მეორე კრიპტოვალუტა აქვს მეორეს, ეს როგორ უნდა გაცვალონ ერთმანეთში, ამისთვის ვქმნით ინფრასტრუქტურას ჩვენი კომპანია. დაფუძნებული ვართ ბრიტანეთში, თუმცა ჩვენი ტექნიკური თიმი ძირითადად არის შანხაიში. დღეს სადღაც 20 კაცამდე ვართ შანხაიში, ვმუშაობთ ერთ ოფისში. დღეს მინდა ვისაუბრო ბლოკჩეინზე. ამ ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ბოლო 2 წელი, მივხვდი, რომ ყველაზე ინტერესი ძალიან გაიზარდა ამ ინდუსტრიის მიმართ. 2014 წელს როცა დავიწყე, საერთოდ გამიჭირდა ძალიან სუპერვაიზორის პოვნაც კი უნივერსიტეტში, იმიტომ რომ არავინ არ იცოდა რა იყო ბლოკჩეინი. მაშინ ცოტა უფრო უარყოფითი კონტექსტიც კი ჰქონდა, იმიტომ რომ ბიტკოინი მაშინ დარკნეტთან ასოცირდებოდა და არალეგალურ საქმიანობებთან ასოცირდებოდა. მაგრამ თუ ახლა დღევანდელი გადმოსახედიდან გადავხედავთ, მგონია რომ ბლოკჩეინის შექმნამ შეცვალა ერთ-ერთი ყველაზე დიდი რამ, რედეფინიცია მოახდინა იმ ცნების, რასაც ქვიან დობა 21 საუკუნეში. და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმ ბლოკჩეინის შექმნამ ახალი აზროვნების მოდელიც კი შემოიღო და არა მხოლოდ ტექნოლოგიური ინოვაცია. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ 2008 წელს შეიქმნა ესეთი domain name bitcoin.org და ადამიანმა სახელწოდებით სატოში ნაკამოტომ, ან შეიძლება ადამიანი არც არ არის ორგანიზაცია, ან რამდენიმე პიროვნება ერთად, დღემდე არ ვიცით, ატვირთა 9 გვარდიანი ნაშრომი. ამ 9 გვარდიან ნაშრომს, როდესაც წავიკითხავთ, ძირითადად ლაპარაკია ბიტკოინზე, როგორ არის ტექნიკურად განხორციელებადი ეს ინოვაცია, არაფერია საუბარი პირდაპირ ბლოკჩეინზე. გავიდა რამდენიმე პერიოდი, დაიწყეს ადამიანებმა ამ 9 გვარდიანი ნაშრომის კვლევა, აღმოჩინეს, რომ თურმე ბიტკოინზე განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ის ტექნოლოგია, რომლის გამოც ბიტკოინის არსებობის საერთოდ შესაძლებელი გახდა. თუ ბიტკოინი ჩვენ შეგვიძლია განმარტოთ როგორც პირველი დეცენტრალიზებული ციფრული ვალუტა, ბლოკჩეინი არის კრიპტოგრაფიულად დაშიფრული მონაცემთა ბაზა, რომელიც ძალიან განსაკუთრებულია იმით და განსხვავდება იმით ცენტრალიზებული ახალი ძველი მოდელებისგან, რომ არის განაწილებული სხვადასხვა კომპიუტერში. არ არსებობს ერთი კონკრეტული და ბაზა, რომლის მაგალითად დაჰაკვა შეიძლება და ინფორმაციის იქიდან ან წაშლა, ან კორუმპირებულობა, არ ვიცი როგორ იქნება, შეცვლა. თვითონ ამ ნაშრომში არსებობს რამდენიმე ბლოკჩეინის ტიპი, თვითონ ბიზნეს გავლენის კუთხით, და ამ კონკრეტულ ნაშრომში აღწერილი ბლოკჩეინი წარმოადგენს უფრო დეცენტრალიზებულ მოდელს, რომლის ცვლილებაც ერთ კონკრეტულ პიროვნებას არ შეუძლია არც ერთ შემთხვევაში. თვითონ ნაკამოტოს პიროვნება დღემდე უცნობია, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ბიტკოინის ნათლიმამები არიან ზოგადად კიბერპანკები, ეს ადამიანები თვლიან, რომ არიან ძირითადად ჰაკერები, რომლებიც თვლიან, რომ
ის ყველაფერი რაც მოხდა 2008 წელს, როდესაც იყო ფინანსური კრიზისი მსოფლიოში და ძალიან ბევრი ადამიანი დაზარალდა, ეს იყო სწორედ სახელმწიფოების ბრალი. სახელმწიფოს და ბლოკჩეინ ინდუსტრიას შესაბამისად უკვე დასაწყისშივე ჰქონდა ასე ვთქვათ, ტკბილმწარი ურთიერთობა. 2011 წელს მაგალითად ბიტკოინი, როდესაც იტყოდი სიტყვას, რომ იყავი ბლოკჩეინ ინდუსტრიაში ან ბიტკოინით ვაჭრობდი, ასოცირდებოდი უფრო ისეთ ადამიანთან, რომელსაც აინტერესებს Silk Road-ი, ვისაუბრეთ ცოტა ხანში ამაზე, და ასევე დაკავებული ხარ სხვადასხვა არაკანონიერი ქმედებებით. და ამიტომაც სახელმწიფოს გაუჩნდა რაღაცა მოთხოვნილება, რომ გადასულიყო ბიტკოინის აკრძალვაზე. და თვითონ რატო ყველაზე განსაკუთრებით რასაც ეწინააღმდეგებოდნენ ადამიანები და განსაკუთრებით სახელმწიფო ორგანოები იყო ასეთი შავი ბაზარი, რომელიც Silk Road-ის სახელით არის ცნობილი. 2013 წელს ეს ბაზარი დაიხურა, FBI-მ დახურა ამერიკაში. ის ადამიანი, რომელიც დამფუძნებლად შეირიცხა, არის ციხეში და იხდის სასჯელს ცხოვრების ბოლომდე. თუმცა აღმოჩნდა ამასობაში, რომ როდესაც დაიწყო სახელმწიფომ ამ ტექნოლოგიის შესახებ უფრო მეტი რაღაცის გაგება, აღმოჩნდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ უნდოდათ ამ ტექნოლოგიის აკრძალვა, ტექნიკურად არ არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ უბრალოდ სახელმწიფომ თქვას, რომ მე მინდა აკრძალო და ეს ბიტკოინი ან ბლოკჩეინი საერთოდ გაქრეს. არ არის ამისი შესაძლებლობა დღეს ტექნოლოგიური. ასევე დაემთხვა 2011-2017 წლებში ის გარემოება, რომ სახელმწიფო ორგანოების მიმართ ზოგადად ადამიანები ძალიან კრიტიკულად განწყობილები აღმოჩნდნენ და ეს არის 2017 წლის გამოკითხვა, რომელიც ჩატარდა გლობალური მასშტაბით და როგორც ხედავთ, მხოლოდ 29% გამოკითხულებისა ამბობს, რომ მათ ზოგადად აქვთ ნდობა სახელმწიფო ორგანოების მიმართ. ამიტომაც, რადგანაც ბლოკჩეინის თემა უკვე სახელმწიფოებისთვისაც ასე თუ ისე ნაცნობი გახდა, დაიწყეს კვლევა და აღმოაჩინეს ის მხარე, რომელიც აქამდე არ იყო წინ წამოწეული და რომელსაც ჰქვია მთავარი უპირატესობა, რასაც მოაქვს, არის ის, რომ ნდობა ადამიანებში გაცილებით უფრო წინ წამოწიოს და ტექნიკურად შესაძლებელი გახადოს ადამიანების ჩარევის გარეშე. ამიტომაც სხვადასხვა სახელმწიფოებმა დაიწყეს ბლოკჩეინის გამოყენება სხვადასხვა სახელმწიფო სერვისებში. ეს არის 2017 წლის მონაცემები. როგორც ხედავთ, საქართველოს აქვეა. საქართველოში ჩვენ თუ გაგიგიათ, საჯარო რეესტრი იყენებს ბლოკჩეინს ორი სახით. ერთი თავიდან, რაც გააკეთეს, მარტივია საკმაოდ ტექნიკურად გასაკეთებლად, ჰეშირებას აკეთებდნენ ყველა ამ მონაწერის და ამ ინფორმაციის ბიტკოინ ბლოკჩეინზე გაგზავნას ვერიფიკაციას უკეთებდნენ. მეორე, რაც უფრო საკმაოდ რთულია და რაშიც მეც და GIZ-იც და კიდე რამდენიმე ექსპერტი საერთაშორისო იყო ჩართული, არის ის, რომ smart კონტრაქტების ამოქმედება უნდათ ქართველებს უძრავი ქონების რეგისტრაციებში. შესაბამისად, საერთოდ სახლიდან გაუსულოთ, შეგეძლება რომ მოაწერო შენი digital ხელბოწერით ხელშეკრულებას ხელი და აღსრულებადი გახდეს, საერთოდ არც ბანკში მოგიწიოს მისვლა, არც საჯარო რეესტრში და არაფერი. თუმცა აქ ძალიან ბევრი სამართლებრივი კითხვაც არსებობს, რასაც შესაბამისი რეგულირებები სჭირდება და ამიტომაც ასეთ მარტივად არ ხდება საჯარო რეესტრის მიერ ტექნიკური განხორციელება ამ ყველაფრის. საჯარო სხვათშორის ძალიან კარგი ტექნიკური გუნდი ყავს და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი დაწესებულებაა, რომელსაც შეუძლია ნამდვილად განახორციელოს smart კონტრაქტები რეალურ ცხოვრებაში. ნახავთ ასევე, რომ აქ პირველ ტოპ 10 ყველაზე დიდი გამოყენების მქონე ბლოკჩეინ user case-ებია და სახელმწიფოები მათ შორის იყენებენ digital currency-ს, ანუ კრიპტოვალუტის შექმნას აპირებენ თვითონ სახელმწიფოს შიგნით. ეს იგივე არ არის რაც ბიტკოინი, ძალიან განსხვავდება ამ ცნებისგან, რადგანაც ამათ შემთხვევაში, სახელმწიფოების შემთხვევაში, მაინც ცენტრალური ბანკის მიერ იქნება თითოეული კრიპტოვალუტა გამყარებული. ამიტომაც თავისუფალი ეკონომიკის პრინციპებს ნამდვილად არ ეფუძნება. საინტერესო იყო ის ცვლილებაც, რომ სახელმწიფოების დაინტერესების პარალელურად ასევე ინტერესდებოდნენ ძალიან დიდი კომპანიები, მათ შორის EY-ით ამ ყველაფრით და არამხოლოდ მიხვდნენ, ანუ ყველა მონაწილე ხვდებოდა, რომ იმდენად ახალია ეს ინოვაციურია ტექნოლოგია, რომ მარტო ვერ გაუმკლავდებოდნენ, შესაბამისად ქმნიდნენ სხვადასხვა ორგანიზაციებს, ასეთია მაგალითად ARSV,
როგორ გადავწიო ახლა მე ეს იქით გადადის. იქით უნდა რომ გადავყანოთ. ა შო? აბობა. ყველაზე ცნობილი არის არტვი, ახლა რაც ყველაზე მეტი ორგანიზაცია ყავს შემადგენლობაში. ასევე ძალიან აზიაში ძალიან პოპულარულია და ჩინეთიდან ძალიან ბევრი ორგანიზაცია შედის Hyperledger-ის ორგანიზაციაში. ძალიან ბევრი სხვადასხვა ბლოკჩეინის user case-ზე მუშაობს ამ შემთხვევაში ეს ყველა ორგანიზაცია. ზოგს საწევროზეა დაფუძნებული, ზოგი უბრალოდ ჩვეულებრივ წევრიანდები და შენი ტექნიკური თემით უერთდები მათ, გააჩნია და სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფებს. ამ ორმა ფაქტორმა ძალიან საინტერესო რაღაც გამოიწვია. თუ 2014-ში, სწორედ როის ზუსტად ამ წელს მოხდა ჩემი ბლოკჩეინი დაინტერესება, Google search-ის რაოდენობა თითქმის ნულოვანი იყო ამ სადიაგნოზ სისტემაში. რამდენიმე წელი, 4 წლის განმავლობაში ხედავთ, რომ 100%-ით გაიზარდა თითქმის ბლოკჩეინის დაინტერესებულ ადამიანთა რაოდენობა. მე მგონია, რომ აქ უნდა ვისაუბროთ პირველ რიგში ICO-ებზე. ვის გაუგია, ანუ ICO რა არის საერთოდ? კი ბატონო. ხო, ICO-ები ვინც არ იცის, არის ბლოკჩეინ პროექტებში ინვესტირების ალტერნატიული მეთოდი და შეგვიძლია შევადაროთ crowdfunding-ს, რომელიც არსებობდა უკვე რამდენიმე წელი. ოღონდ ეს არის crowdfunding-ის კრიპტო სამყაროში ალტერნატივა. ასევე იმით განსხვავდება, რომ თუ crowdfunding-ში შენ რაღაც donation-ს აკეთებ და არელი არაფერს სასარგებლოდ, შენ სასარგებლოდ აქ განსხვავებით ასე თქვა ინვესტიციას აკეთებ, რომელსაც მოგებასაც ელოდები. საინტერესოა ICO-ში ის, რომ ახალი ცნებები შემოიტანა საერთოდ ბიზნესში. ახლა არსებობს ისეთი რაღაცა კომპანიები, რომლებშიც შეიძლება რომ წილები საერთოდ არავის არ ჰქონდეს, თუმცა ამავდროულად ყველა დაინტერესებული იყოს ამ ბიზნესის მომგებიანობით და ასევე შეიქმნა ისეთი ცნება, როგორც არის ბიზნესის დეცენტრალიზებული მართულობის მოდელი. როცა ყველა ვართ ჩართულები და დემოკრატიული გადაწყვეტილებით შეგვიძლია რომ განვითაროთ ბიზნესი მომავალში. ინვესტირება საერთოდ კრიპტოვალუტებში, სწორედ აი ამ ICO-ების შექმნის შემდეგ მოხდა შესაძლებელი, რადგანაც ყველა დაინტერესდა, თუ როგორ შეიძლება და პირდაპირ გამხდარიყო ბიტკოინის მსგავსი მომგებიანი ვალუტის მფლობელი. ბიტკოინი ამ პერიოდში ზუსტად 2017 წლის ბოლოს ერთი ბიტკოინი უდრიდა $19,000. იმედია, ყველას გქონდათ ერთი ბიტკოინი, კარგ ფულს იშოვიდით, მაგრამ ეხლა დაეცა საკმაოდ $8,000-ამდე აღირებულება და ხედავთ, რომ ძალიან იცვლება, манипуლირებადია მისი ფასი. მოხდა ამ ICO-ების შედეგად ის, რომ დღეს არსებობს სხვადასხვა კრიპტოვალუტა, თუ შევალთ CoinMarketCap-ზე, რომელიც იძლევა ყველა ამ დალისტული კოინების სიას, არის 1584 კრიპტოვალუტა ჯამში. წარმოიდგინეთ, რომ ამ კრიპტოვალუტების მიღმა არის სხვადასხვა ჯგუფები, რომლებიც სხვადასხვა თიმთან ერთად ასრულებენ განსხვავებულ პროექტებს. თვითონ ამ კრიპტოვალუტების სრული კაპიტალიზაცია უკვე 398 მილიარდიც კი გახდა, რაც ძალიან გაიზარდა იმასთან შედარებით, რაც 2014 წელს იყო. და თუ ნახავთ ასევე იმ ადამიანების რაოდენობასაც, ვისაც აქვს ციფრული საფულე, რომელშიც ინახება სწორედ ეს კრიპტოვალუტები, თლიანი ზოგადად ზუსტად არ შეიძლება რომ ითქვას რამდენია და არსებობს უნიკალური მომხმარებელი, თუმცა დაახლოებით ესე იქნება 5 მილიონ ადამიანამდე ასეთი უნიკალური მომხმარებელი. რაც შეეხება ბირჟებს, კრიპტობირჟებს, სადაც სწორედ ჩვენაირი ადამიანები ერთმანეთში ცვლიან სხვადასხვა კრიპტოვალუტას, ან თუნდაც ფიატ ფულიდან გადააქვთ და ყიდულობენ კრიპტოს, ან პირიქით კრიპტოდან განმოდიან ისეთ ვალუტაში, როგორც აი ლარი ან დოლარი, ასეთი ბირჟა მთლიანად მსოფლიოში დაახლოებით 8000 არსებობს. აქვე დავინტერესდები, რამდენს გაქვთ ზოგადად უნიკალურად, ან ციფრული საფულე, რამდენი ადამიანი ბრძანდებით ციფრული საფულის მომხმარებელი. და რამდენს გაქვთ ერთზე მაინც, ერთ ბირჟაზე მაინც
რეგისტრირებული. აი, საინტერესოა. ანუ ხო, ალბათ ის ვინც ნახევარი ინახავთ ალბათ იმ კრიპტოვალუტას, რომელსაც ყიდულობთ. და არ გჭირდებათ ბირჟები. თუ დავაკვირდებით ამ გრაფიკას, ან მომწონს ეს, იმიტომ რომ კარგად ასახავს როგორი ბუმი მოხდა ბოლო 4 წლის განმავლობაში ამ ინდუსტრიაში. 2014 წლის 15 წლის მონაცემებია, 2015 წელს ეთერიუმმა და კიდევ რამდენიმე ძალიან პატარა პროექტმა აწია თანხები ინვესტირება კრიპტოვალუტებში. ეთერიუმმა 19 მილიონი დოლარი იშოვა ამ ყველაფრით. გავიდა სულ რაღაც 3 წელი და ჩვენ ვართ ესეთ მდგომარეობაში, ძალიან ბევრი დამატებითი სხვადასხვა იდეის გარშემო შეერთდნენ სხვადასხვა გუნდები მსოფლიოში და ეს ყველა რგოლი წარმოადგენს სხვადასხვა სიდიდის ICOs. ეს იყო 2017 წლის მონაცემები. 2018 წელს ჯერ 4 თვე არის 2018 წლის გასული, ნახეთ რომ 193 ICO უკვე და ყველაზე საინტერესო ის არის რომ მიუხედავად იმისა რომ შარშან მაგალითად ჩინეთში მოხდა ისეთი რამე რასაც ქვია ICO-ების მთლიანი აკრძალვა და რამდენიმე სახელმწიფოში საერთოდ ვერ აკეთებ ICO-ს, ან თუნდაც სახელმწიფოში როგორც არის ამერიკა ძალიან შეზღუდული რაოდენობის ICO-ები შეიძლება გააკეთო. მოხდა ისე რომ 2018 წელს ICO-ები მაწიეს იმაზე მეტი 4 თვეში ფული რამდენიც მოახერხეს 2016-2017 წლებში მანამდე არსებულმა პროექტებმა. და შეგვიძლია ნახოთ აი ამ გრაფიკზე პროცენტულად რაში ნაწილდება და რა პროექტებია ყველაზე პოპულარული, რა არის ძირითადი ტრენდები. ნახავთ რომ ძირითადი არის კომუნიკაციის საშუალებები, თუ გაგიგია Telegram-ი ასეთი სოციალური საშუალება, სასწაული რაოდენობის თანხაციეს, არავინ არის რაში ჭირდებათ. თუმცა მოახერხეს, ხალხი ინვესტირებას აკეთებს, ასევე ძალიან დიდია ფინანსურ დარგში აპლიკაციების რაოდენობა, თამაშების ინდუსტრია და ვირტუალური რეალობა. ვინმე ვირტუალური რეალობიდან აქვს ხო არ არის? ბოდიში ვირტუალური რეალობის ინდუსტრიაში ხო მუშაობს ვინმე აქედან? არა. ა ერთი ადამიანი აგენ. ხო. და კრიპტო ინფრასტრუქტურა ზოგადად როგორც არის ბირჟები მაგალითად, ესენიც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინვესტირების ტარგეტი. CoinDesk-მა, რომელიც არის კრიპტო მედია და არის ყველაზე დიდი კრიპტო მედია დღევანდელი მდგომარეობით, 2018 წელს გამოაქვეყნა ასეთი კვლევა, რომელშიც ათასობით ადამიანი გამოიკითხა და კითხეს თუ რა ფაქტორების მიხედვით აკეთებდნენ ინვესტირებას სხვადასხვა პროექტში. ნახავთ რომ სხვადასხვა ფაქტორია, განსაკუთრებული ყურადღება ყველა უმრავლესობა გამოკითხულთა აქცევდა კონკრეტულ user case, ანუ რამდენად გამოყენებადია blockchain-ი თვითონ ამ კონკრეტულ შემთხვევაში პროექტის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს სფეროში გუნდი და როგორი გამოცდილების გუნდი ყავს კომპანიაში, ტექნიკური განვითარების კონკრეტულ გეგმებს დიდყურადღებას აქცევს ინვესტორები. ასევე არის მნიშვნელოვანი, რომ კრიპტოეკონომიკა კონდეს გამართული პრინციპების მქონე და სწორ ინცენტივებს თავაზობდე ადამიანებს. და ბოლოს არის თუ white paper-ი არის როგორც ბიზნეს გეგმა ჩვენ სამყაროში და ამ white paper-ების ხარისხს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუმცა ისიც შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან დიდი რაოდენობა პროექტებისა უბრალოდ outsource აკეთებს ამ white paper-ების დაწერის და საერთოდ არც კი იციან რა წერია white paper-ში და საერთოდ ხოგან არის და ამ white paper-ის დამწერი და თვითონ team-ის სხვა რაღაცას აკეთებს. ეს slide-ი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ კარგად ასახავს მოლოდინებს ადამიანების ამ სფეროში. გამოკითხულთა 6%-მა განაცხადა, რომ გახდა კრიპტომილიონერი. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ უფრო მეც 38%, თითქმის 39%-ს გონია, რომ მომავალ წელს გახდება კრიპტომილიონერი. მოლოდინები საკმაოდ დადებითი აქვს ამ ხალხს. საინტერესოა, რომ ეს ყველაფერი იმდენად ჩამთრევი ხასიათის გახდა, იმიტომ რომ ჩემ მეგობრებსაც ხო ვუყურებ ამ რა სიტუაციაში ძალიან და დამოკიდებულების ახალი მეთოდის გაჩნდა სახეობა, კრიპტო დამოკიდებულება და ამ CoinDesk-ის research-მაც კარგად აჩვენა, რომ საკმაოდ
პრობლემატურია ეს საკითხი. მე პრობლემატურად ვუყურებ, თუმცა ჩემ მეგობრებს, რომლებიც მილიონებს შოულობენ, ალბათ პრობლემატური არ გონიათ, გონიათ სწორი დამოკიდებულება. 94%-მა გამოკითხულების თქვა, რომ ყოველდღიურად რამდენჯერმე ამოწმებს კრიპტოფასებს, ხოლო 99%-მა თქვა, რომ იმ მიღებული მოგებიდან, რომელიც მათ კრიპტოვალუტებში ინვესტირების შემდეგ იშოვეს, ძირითად ნაწილს აბრუნებს უკან. შესაბამისად, ეს ყველაფერი მეორდება და ისე ფასები იწევს მაღლა. საინტერესო არის ეს 9% ჩემთვის, რომლებიც იმის შემდეგ, რაც შოულობენ ფულს, თურმე მიდიან და ყიდულობენ Tesla-ს ან ყიდულობენ Lamborghini-ს და ამიტომაც ხო, სხვადასხვა ტიპის ადამიანები არსებობენ ამ სფეროში აშკარაა. ICO-ებში ინვესტირება თუ გაუკეთებია აქედან ვინმეს? მარტო ეს ადამიანს გაუკეთებია, ეს საინტერესო ეხლა. ანუ ერთი ადამიანი რომელ რემაში გაქ პროექტში გაქ ჩადო? ზამბერში. კი. და ანუ რამდენჯერ ამოწმებ ხოლმე შენ ფასებს? მე რეალურად რა ასპეროში ძალიან დიდი ხანი არის და ესე ვთქვი, როდესაც იწყებ ხომ, ვდები მიმაგებულ პორტფოლიო აპლიკაციებს, რაც ხედავ შენ ესეთებს რა გაქვს. რამდენი გაქვს ეს? და ყოველ დღეს ვიხარ არის მაგის ჩაცმული ძალიან მანიპულირებადი თემა არის ესე. კი. ანუ შენ გასაზრდელზე გადადიხარ, ხო? და ეს კონერეტიკურად ბიზნეს და თამის. ნუ მე ლაში ერთხელ ამი ეხლა ნაკლებად ესე რამდენზეა? მადლობა გულახდილობისთვის. ხო, აი შემდეგი კითხვა, რაც სავარაუდოდ ექნებათ ადამიანებს იმის შემდეგ, რაც გაიგებთ თუ რა დიდი ამბები ატეხილი ამ სექტორის გარშემო. ბევრი ამბობს, რომ 99% ამ პროექტებისა შეიძლება რომ თითქოს რომ წარუმატებელი აღმოჩნდება ხანგრძლივ პერსპექტივაში. ჩემი პირადი დამოკიდებულებაა, რომ დიდი ალბათობით ასეც მოხდება. თუ ხარ საკმარისად ინდუსტრიაში, საკმარისი დროით მიხვდები რამდენი ადამიანი საერთოდ არ ფიქრობს იმაზე, რატო ჭირდებათ ბლოკჩეინი პროექტს, რატო ჭირდებათ ტექნიკური ადამიანები team-ში, ყავთ მარტო მარკეტინგის წარმომადგენლები და უბრალოდ მარკეტინგს არის მთელი პროექტი დაფუძნებული. ძალიან გავსვეს ყველაფერი dot-com-ის კრიზის, როდესაც პირველად შეიქმნა ინტერნეტი. ძალიან ბევრი კომპანია გამოჩნდა თავისი საიტებით, ბევრი აბიბილო 1000 რაღაცა საკეთებდა ყველა, თუმცა აღმოჩნდა რომ Nasdaq-ზე ერთხელაც ჩამოიქცა ეს ფასები ამ წილების ზოგმა კომპანიამ, როგორც არის eBay და ასე შემდეგ, მოახერხეს გადარჩენა და ბაზარში დარჩენა, მაგრამ 99% ამ კომპანიებისა საერთოდ დღეს არც ვიცით, არც არსებობენ. შესაბამისად ფიქრობ რომ რაღაც დოზით კრიპტო ინდუსტრიაც გავს ამ dot-com-ის bubble-ს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს კრიპტოფასები არის ძალიან გაბერილი, რადგანაც თუ რეალურირებულება შევადარებთ ისინი გასწარმოქმნიან ყოველდღიურ ცხოვრებას ჩვენთვის, ალბათ მიხვდებით, რომ არც არაფერი ღირებულება დღეს მათ მიღმა არ არის. ყველაზე კარგი აპლიკაცია, რაც ალბათ blockchain-ის დღეს გააჩნია, თვითონ ICO-ებია და ახალი ალტერნატიული გზა არის ამ ინვესტირების გაკეთების. დიდწილად არის სპეკულაცია. ერთ-ერთი მაგალითი, რაც თვითონ ვიტალიკ ბუთერინი თუ ხსმენიათ ეთერიუმის დამფუძნებელი, ალბათ სფეროში ყველაზე ცნობილი ადამიანია და ყველაზე მეტი ადამიანი უსმენს მის აზრს, შარშან გავრცელდა ესეთი ჭორი, რომ ის გარდაიცვალა და ზუსტად წამებში ეთერიუმის ფასი 4 მილიონით მილიარდით ძირდა დაიწია. ნამდვილად არ მახსოვს რამდენი იყო ზუსტად. საერთაშორისო ჩამოტევა იყო. კი. $40 იყო და 80 დოლარი. ფასი. ხო. ისეთი პროექტები საინტერესოა, მაგალითად ვიტალიკის ბოლოს Financial Times-ში იყო კრიტიკა ამ პროექტისაც, ასევე თუ წაიკითხეთ უკვე. ტრონი ესეთი პროექტია. სხვათა ამის დამფუძნებელს ვიცნობ, ჩინელი არის და ანუ თავის დროზე ყველაზე გონდა რომ წარმატებულ პროექტს გააკეთებდა, თუმცა აღმოჩნდა ისე რომ მან იშოვა მილიონობით ფული, დატოვა ჩინეთი, აღარ ჩამოდის უკან, არის ამერიკაში გადასახლებული, თუ ჩამოვა დაიჭერენ. და ამ ტრონის პროექტის მიღმა
მიუხედავად იმისა, რომ ტოპ 13 კრიპტოვალუტაშია კრიპტოკაპიტალიზაციის მაჩვენებლით, არაფერი არ დგას. ხოლოდ არის სპეკულაციების გუნდი, რომელიც საკონტროლებს ფასებს. ამაში ნამდვილად კარგია ეს ადამიანი ტრონის. კი. კი, მართლა ძალიან კარგი გუნდი ყავს, ან ხშირად ჯასტინი ქვია ამ დამფუძნებელს, წერენ ადამიანები იმაზე გაგვაცანი ეჟენტი მიო, იმიტომ რომ მართლა კარგად აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ. ეგეც გარკვეული ტიპის ცოდნაა, ხო? კი, გამოდის ბავლი. ანუ ყველაფერი ალბათ არ იქნება ბავლი. მაგ კითხვაზე ჩემი პასუხი. ბიტკოინს ბავლი ვარ კითხავ. შეიძლება ბოტუში მაშინ კითხავს და მე ვერ ვიყვები. აი მე ნიკო ჯეთეშვილი საერთაშორისო ვიყო. 12 წელი წედი სოფლიო საერთაშორისო ბირჟებში, როიდაში მუშაობდი და ჩემს საქმე იყო 85% მეწერა მარტო ფინანსურ ბაზრებში და ნუ რაღაც პოლიტიკაში რაღაც წელი. მე ვიცი ფსიქოლოგია ბაზრები როგორ იქცევს სტოკ მარკეტში, ხო? იქ ვალუეიშენი როგორ ხდება აქციების იმის. აქ აი კითხვა მაქვს თქვენ ჩემზე მეტი ეცდეთ ხო როგორ ჩანს? ამ ტექნოლოგიებში მე ვერ გავიგე ვერავის და პასუხი რის მიხედვით ხდება ფასის დადგენა. მე ვიცი Apple-ის სტოკი რა ის და ახლა 4% 5% დაეცა ბუჯი, რატო დაეცა იმიტომ და იმიტომ. რაღაც ლოგიკა არ და პლუს სენტიმენტები ადამიანები, რომელიც მე საბოლოოდ აპარგებს ფუნდამენტურ ფას აქციის. აი ბლოკჩეინი თქვენ ზარეთ ბიტკოინი არ არის. რაზე რა ლოგიკით არის 8000, რა ლოგიკით იყო 19000, რა ლოგიკით იყო 2 დოლარი. აი ამიხსენით რა. ჩემი აზრით მე ზოგიერთ ფანდაზას ფავორიტები ამ ბაზარში ვარ. ესე რომ ვთქვათ მე ვაჭრობ სხვაზე ფოტო. თქვენ სწორედ იძახეთ. ეს აქ არის ვიდეო, ეს მდგომარეობს იმაში პილის რაღაცას და აქედან ხო ველოეში ხდი რა აკეთებ რაღაც პლუს მინუს 10% სიტუაცია. დღეს ყველები ჩემი აზრით პირადი აზრით კრიპტოვალუტებთან მიმართება შესაძ ძალიან მანიპულირებადი სფერო, რადგან აი როგორც წერა ნიშნეს ვიტალიკი მოგდაობა ძალიან დიდი ფული შეას იმ წამიერად ვიღაცენმა ვინც ეს დაავწელა. რეალურად ბიტკოინს დანიშნულება რა არის? რატო შეიქმნა იმისთვის რომ აწეპილდნენ ბეცეთში გამაგრებინა ტრანზაქცია და არაცენტრალური ბანკის გარეშე მოხდარიყო ეს ყველაფერი. დროტეკონომიაში როდესაც დაინახეს ხალხმა ამ ყველაფრის ესე ვთქვათ პოპულარიზაცია და პოტენციალი, ხო? და ის მომიზრდა და დღესობით ბაბს მე ვეძახი რა, ბიტკოინი ვიყო 20000-ზე, ხო? მე იმას ვუწოდებ, რომ ეს არის მართლა ბაბი. იმიტომ რომ არ არის 20000 დღეს არ უნდა იყოს, აი შეიძლება რა ვიცი, იმას თუ აი მე ეს ლოგიკა ხონდა მაშინ. ამ სფეროში რომ დაინახეს, რომ არის მართლა ისე, რომ მართლა ვერანაირ ცენტრალიზაციას ვერ გაუკეთებ. მოგეხსენებათ, არც ერთ სახელმწიფოს არ უნდა ცენტრალური რაღაც, რასაც კონტროლზე აიყვანს. მიხვდნენ, რომ ვერაფერს ვერ შეგონდნენ, ჯობდათ რაღაცნაირად მოეტვინიერებინათ, ესე ვარო. ამიტომ ადმინ და აკეთებენ ესეთ რაღაც, მე ესე ვფიქრობ. სწორია, ერთი მხრივ არის ბაბლი, მეორე მხრივ არ არის. თავის საქმეს აკეთებს, მაგრამ ხალხმა დაინახა, რომ ამას შეიძლება ძალიან დიდი ფული შეო, ერთხელ შეიძლება 8000 ლირებს მაუწყდეს 20. და ის და სახელმწიფოება ამაზე მუშაობა. როცა უნდა მაგათა ჩინეთი ალბათ იყოს, რომ ეს ზუდია და ხალხს დააპანიკებს და წამოიყვანს კურს, დეტაფოით მაგაში, თვითონ შეიძლება ნიტყვის, ეს კარგია, ყველაფერი კარგია, აწევს. ეს ხდება დღეს ამ ბაზარზე, მე ესე ვფიქრობ. დავამთავრე პრეზენტაციას და ის ხო შემდეგ გადავიდეთ. იქე 50000 უნდა იყოს. იქნება დროთა განმავლობაში. არა, რას ის საფუძველზეა. ასე რომ ის დაფარებული რაღაცა და ეს ვიდეო ის ისონიკული როგორც პროდუქტი ბაზარზე, ბარსელონის ის ვიდასაც შეიძლება რომ საჭირო. ნებისმიერი პული დოლარი იქნება. ბიტკოინი ეკონომიკური თეორიული გამოდინარი არის შედარებითი სამბავი. ჩვენ პორტფოლიო წოდების სამბავი ეს ერთი ნებისმიერ რატომ აქვს მოთხოვნა ბიტკოინის წვევი განაჩენი ჩემ მაჩო ზეთერიუმს არის ეთერიუმს უცხოურად ხო ბიტკოინ 2017-ში იყო ბუმი ICO-ს იმიტომ მე არამედ მოხდა პროექტ ფაზა ვერ იყო როგორც მაგალითი ძირითადად არის ICO-ებისთვის გამოიყენა ბიტკოინს რა შეიძლება რატომ აქვს მას ფასი იმიტომ რომ აქ შეუძლებელია ვიღაცა მაჩო თავობებას მოახდინონ კიდევ რთულია მანიპულაციები ამ სისტემაში რომ რთულია გახოცრე მანიპულაციები. თუმცა თქვენ გაქვთ რაო მილიარდიანი ტრილიონები არის ოფშორში გაიზები სადაც გასვლას და დაგროვების მიზნით ისინი ეძებენ ადგილს. ესე მაგალითად ბიტკოინი იდეალური თუ რამე შეუულია გათვალოთ თუ თან მიმართებაში ბიტკოინში ხდება ფერი გათვალოთ. ერთადერთი გარდა რაც არის დოლარი.
რა არის დათო, ემისიის პოლიტიკა არის არ დათო, რომ ყველა ვიცი რომ ახლა 21 მილიონი იქნება 400 რაღაც გამოზომიერებით მაინინგის. ის როგორ ხდება მაინინგი? ანუ ვიცით რომ ვერავინ ძალიან რთულია და იმედ ზვირი ბიტკოინში რა არის ამ ტიპის პრინციპი ეს ხოლმე ახალი მომცა ახალი მექანიზმია. რა შეგვიძლია ვარავინ არავის არ ინდო. ჩვენ ბიტკოინის პროცესი ეს არის ყველა თითეული ამოწყვეტს. შესაბამისად მე ვიცი უკვე ვინ როდის ყოველი ყოველასწი ერთხელ მაგრამ ამოფიქსაცის თორმე ნახევარი ვიტი იბადება ვიცი როგორ იბადება ვიცი რომ ვერავინ ვერ მოახერხებს ამის თქვა უცბად ხუწუჩი კი ახლა ჯობი ნახევარს დაკეთებას ამის ნახევარს უნდა ვიცი რომ ეს ჯამურად იქნება დაახლოებით 21 მილიონი 400 1000 ბოქის დაგუნდით სადაც 851 დამთავრდება ანუ ბაზარზე ეს პროდუქტი რასიში ჩემთვის ვიცი ვიცი რომ ვერავინ ვერ მოხდეს მაინტერესებს ვიცი რომ ვერავინ ეს როსტუპოზე მოხდა რომ 15-20% ჩამოვაჭრეს ერთ-ერთ დეპოზიტიდან ან როგორც უმი დროს არის მოგვივიდა რომ ვერ დააფიშებდი იმიტომ ცენტრალურმა ორგანომ დაბლოკა ამ შემთხვევაში ყველაზე დასულია დღეს ბიტკოინი და ბიტკოინის აკეთებია რომ სწრაფი ტრანზაქციები არ გამო არ გამო იმიტომ ისეთი დაგროვების საშუალებას არ გამოიყენებს ბიტკოინის შემთხვევაში ეს არის ყველაზე საადო დაგროვების საშუალება რომელშიც სწორედ აი ეს დიდი კაპიტალი რომელზე დაგროვება უნდა აგროვოს აჩვენებს ერთ დაემატო დაგროვების საშუალება ფული არის მაშინ თქვენ კარგად იცით რომ ეს პირველი ქვეყნის ეკონომიკას როცა იმის ველიუ არ უშო სტაბილურად ხვალს ერთი წლის მერე 100 დოლარი იქნება 100 დოლარი ხო სულ მაშინ არის დაგროვების საშუალება ხო ეს ხომ 100 დოლარი ხომ ის ხალხს კი არა დოვის ამბავი შეიძლება რომ 100 დოლარი ჩავერებ როგორც რავადივია და ესე იგი გეთანხმებით თქვენ თქვენი რისერჩი გაკეთებული გაქვთ გეთანხმებით ნამდვილად მე მგონია რომ ჩვენ ისტორიიდან გამომდინარე გვაქვს მოთხოვნილება ფულის მიმართ რომ იყოს რაღაც ის მიერ გამყარებული და იყოს სტაბილური თუმცა მაგიტომაც ვამბობთ რომ შეცვალა რომ ეს მოდელი და მოიტანა ეკონომიკური პრინციპები ზუსტად როგორც ადამიანმა აღნიშნა ბოლოს და ჩვეულებრივი მიმოხდენა მიწოდებაზეა დამოკიდებული რაც ზოგისთვის მიზნებია ზოგისთვის არა აი ანუ თქვენი ლოგიკი ბიტკოინის მაინინგი და გამომდინარე ის იმდენად შეზღუდულია და იმაზე მეც ვეგრე გააყალბებს ძალიან ძვირია. ნუ იცი რა, აი ამდენ და ამდენ ბიტკოინია, როგორც ამდენ და ამდენ დოლარია, ლარი არის ბირმაში, ფედერალური ბანკი ბოლია, მაქე ხო არა, ბირმაში 2 მილიარდი. ლარი და მერე ის კიდე ბრუნავს და ბოლოს მივიღებთ ინფლაცია რაღაცა 1%-იანო. ანუ თქვენ დაფიქრეთ, ბიტკოინი იმით გასხვავდება სხვა ვალუტებისგან, სხვა კრიპტოვალუტებისგან, რომ იმის უფრო მეტი გამოშვება არში. არა, ნახეთ, თუ კრიპტოვალუტა ბიტკოინში არის ბევრი შეკებალანსი, ბევრი მექანიზმი, რომელიც ის მაგალითად ფუფოფოკი რომელიც გამომშავებაზია და შენ უნდა ჩადო ფული რომ ამ თამაში მონაწილეობა მიიღო და შესაბამისად მიმულის ხარ და ფუფოს ნეიზიან გასულად ისე როგორ კი არ ვიხიდე მე უცხო ჩემზე დავხიდე არა მე რო ეს ამდენი ჩავდე ფარბირო ვიხიდე უავაზე შეფიდე არის მე უცხო გასულა გაკიბვა და ბაზე დამდებას ვერ ვქან ძალიან ძნელია ხები ანუ ბევრი ესე იგი ბევრი ბალანს კარგად შეიძლება ძალიან საინტერესო როგორ ბლოკჩეინში ბიტკოინში გადაწყვეტილი ეს ბალანსები ანუ რამდენი ბევრი ამოსანდა ძალიან დიდიალო დაწყვეტილი კარგი ფაზა თუ ვიღაცა იმეორებს ბიტკოინს აი გამოდის ბიტკოინს ამ ის ვერა დაიკავოს ამიშას სხვებს ესეთი აწყობილი ჩემს აზრით მოდელი არა ბიტკოინ ქეშმა დაიკავა ნიშა როდესაც სწრაფი ტრანზაქციები მაგრამ თუნდაც ის რომ 35-ამდე გავზარდოთ ეს კი სიჩქარეების საბოლოო ჯამში ხო დიდი მაინერები იქნება და ცენტრალიზაციის და ორგოპოლიის რისკებს აჩენს. ასევე აჩენს თუ საფრთხის პრობლემებს. აქ დიალოგია გაჭერილი, ეს არის აგროვების სისტემა, ან რაოდენ მილიონიანი ტრანზაქციების გასაფორცება. იმიტომ რომ ფი ძალიან პატარა გამოს, თუმცა მილიონიანია, ხავის კი თუ ამით არის. ესეთი ინტერვიუები არის ხო ამაზე გაჭერილი. გაჩება ისე ჰაიექსამზე თქვა, ან ჰაიექსამო უსმენს ისინი ფულის დენაციონალიზაციას ასე ლაპარაკობს იმაზე, რომ შეიძლება დეცენტრალიზებული კომუნიტის პური კომპანიების პური რო ტექნოლოგიურად არ შეიძლება აქ არის გაერთიანებული რამდენიმე ანუ სატოშის რესურსების არ მოგონია ტექნოლოგია ანუ როგორ ფაზლა დაასრო ის შეიძლება რომელიც იყო თქვა აგა დაბოსტენდის და დონაკარდა ასეთქონდოს და ისე ცენტრალურ ორგანოს აქვს ამათავი არის ამ ბიზანტიური ინგენერების ამოსანდა საკონსესუსი უნდა იყოს მიღწეული ასე რომ ტექნოლოგიები დაასრო აუ
ძალიან მარტივად ასე არაფერი კიდე ფული. კაი, კაი, ეხლა კიდე ისე ა ბიტკოინზე მოთხოვნას რა განსაზღვრება დობა იმის რომ ამაზე დერამი მე მოახერხებს მანიპულაციას და აგდოს ხელოვნურად ან აწიოს ხელოვნურად და სტაბილური ვარ ხო და ეს თქვა კი ხო სავარაუდოა შეიძლება გაიწეს და თუ მაგალითად საქართველოში ვერ ხედავთ ისეთ ობიექტებს რომ შეიძლება მიიღებადი ვალუტა არის მაგალითად იაპონიაში ვთქვათ ახალწოთ შეგვიდა ყოველთვის სწორედ მაგიტომ არის რომ ბიტკოინი კიდევ და კიდევ მაინც არის პირველ ადგილზე, იმიტომ რომ ადამიანებს უნდობა სანქციების გამოგზავნება. სანქციების გამოგზავნება მასდას ვერ გადიან, იმიტომ რომ დიდი მფლობელები ბიტკოინის თანახმარები KYC-ს გააჩნიათ. ბიტკოინი თამანუნია, მაგრამ უბრალოდ შეიძლება შეიძლება ბოლო გამოიძიოს. ამიტომ თქვა უზარმაზარი მოთხოვნა არის 30000-ზე, ხოლო იმას პროვერო. მაგრამ იდეა ბაგაჟის გაიტანოს ფული, მაგრამ არ გამოშვება ფული, რომელიც მას მიიღებს. ხო, არა, ეგ არ არის მარტო ერთი პრობლემა, უბრალოდ ბირჟების პრობლემაც არის, რომელთაც ლიკვიდობა თემა, თორემ არის ადამიანები ოფშორეს, OTC მარკეტებზე ძალიან ბევრი ბიტკოინი გაიტანოს. 30000-ზე არის, მაგრამ კარგად მოგვიწევთ. მე ვიყავი ქართველი ადამიანი, როგორც უნდა 10 მილიონ დოლარის ბიჭონი. დაახლოებით 4 პროდიში დასაჭირდება, 4 პრომოცია ძიება. სოფლიოში ადამიანის ვინც გაპირდი. ეს ქართველს ხონდა მაგდენი და ოვალენი და დამცინა რო არ მოკრიგიცო. და ერთადერთი იყო ჰონგ-კონგში, ერთ-ერთი ბიფაინის ეს როლი, დიდი კომპანია, რომელთანაც დიდი მოლაპარაკებების წარმოება დამჭირდა ამას. ძალიან რთული არის დიდი რაოდენობის შეძენა. ეს სწორ შეიძლება, მაგრამ მილიონობით რომ ბინდოდეს, არ კიდის ხო? ადამიანი. რა მაგას იქ რა აგროვებს? აგროვებს. ბიჟის ბიჟაზე ადამიანო ბიჟაზე 3-4% მეტი გადაიღო ბიჟაზე. სასალო იქ იმაზე ამატები თანახმარი 3-4% დაავადო, ოღონ ეს იქნება. როცა ესეთი მოთხოვნა არის, ნებრივია რომ მასზე მზადდება. ის 20000 არა ბუნებრივად მაგარია. ანუ ეს კოლექცია მის რისკი არა, 5000-ზე საშე ზაფხულში 5000-ზე მოდი. 20 კო არ ბუნებრივი. ეს ეხლა მომ წნევა 7-8. მე არ ვიცი თქვენი მომაკაცებს აქვს ძალიან ესეთი ხმამაღალი აზრები ამ საკითხთან დაკავშირებით ამიტომ ქალბატონს დაამთავრებინეთ პრეზენტაცია და მერე გადავიდეთ ამ ყველაფერზე ხო ხო, ამიტომაც სწორი კითხების დასმის მნიშვნელობა, რაც ნახეთ, რომ ეხლა ამ დიალოგშიც განსაკუთრებით გამოჩნდა, ძალიან მნიშვნელოვანია სწორი კითხვები ქონდეს სახლში. ამიტომაც პირველ რიგში რაც უნდა ვიკითხოთ ხოლმე, თუ გადავწყვეტთ რომ ICO-ში კონკრეტულ პროექტში ჩავდოთ ინვესტირება, ჩემი რჩევა იქნება, რომ მიაქციოთ ყურადღება იმას, თუ რა პრობლემის გადაჭრას კონკრეტული პრობლემის გადაჭრას სასურველს პროექტი, იმიტომ რომ ძირითად შემთხვევაში არის ხოლმე, რომ პროექტები ამ ლაპარაკობენ პრობლემაზე, რომელიც არ არსებობს, ან არსებობს პრობლემა და გადაჭრის საშუალებას არ იძლევიან. ამიტომაც ჯობია, რომ მაგას მიაქციოთ ყურადღება. და მეორე შემთხვევა არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბლოკჩეინი არის ინოვაციური ტექნოლოგია და მოაქვს თავისი ღირებულება იმ კუთხით, რომ მარკეტინგში მაგრად იყიდება, უნდა გვახსოვდეს, რომ ზოგ შემთხვევაში ბლოკჩეინი საერთოდ არ გვჭირდება. ამიტომაც იმაზეც დაფიქრდით ხოლმე, რატო უნდათ მაგალითად გამოიყენონ თავისი კრიპტო კონკრეტული ვალუტა, რომელიც როცა არსებობს ალტერნატივა ბიტკოინი ან ეთერიუმი და შეიძლება გამოიყენოთ თუნდაც ჩვენ პროექტში ეს კონკრეტული კრიპტო ვალუტები. აქ ძალიან საინტერესოა ესეთი საიტი არსებობს, რომელიც ამბობს, რომ 100%
სანდო და ღია ეთერიუმის ICO ვარო და არის უბრალოდ ძალიან ბევრი ასეთი სასაცილო პროექტები გამოჩნდა და ასინიან ინვესტორებს, რომელიც იძახეს, რომ ადამიანს სადღაც გადაურიცხავთ ფულს, ალბათ ისწავლა იყიდის რაღაცა კარგ ტექნიკას ძირითადად, თუნ დაკარგავთ ფულს, მაგრამ დიდად არ გედავდებათ ეტყობა, მაინც გადმომირიცხეთო. ესეთი პროექტები არსებობს, გაგეცინებათ, მაგრამ ესენიც მილიონებს აღებენ. რამდენიმე მილიონი, ამ ადამიანმა 1 მილიონი უკვე იშოვა. კიდე თუ გაინტერესებთ, შეგიძლიათ შეხვიდეთ და თქვენც და ჩაურიცხოთ, იმიტომ რომ ესეთი რაღაცებიც არსებობს დღევანდელ რეალობაში. ამიტომაც ვფიქრობ, რომ ბლოკჩეინი დღეს, ანუ როდესაც აქედან 4 წელიწადის წინ, როცა ვფიქრობდი, რომ ეს იყო მომავალი, ახლა უკვე ვფიქრობ, რომ ეს უკვე ახლა ხდება და მომავალშიც მგონია, რომ იარსებს ბლოკჩეინი და იარსებს ძალიან ბევრი მისი გამოყენება, ამიტომაც მგონია, რომ ყველამ უნდა ალბათ იფიქროს იმაზე, თუ როგორი არის გონიერი ინვესტიციის სტრატეგია ამა თუ იმ ბლოკჩეინ პროექტში და სტარტაპში. ვიცი, რომ საქართველოში რამდენიმე ICO-ები, ICO-ებს გაკეთა ახლა 4-ი, მაგრამ 4 პროექტი არსებობს. ბოდიში და ICO როგორ გიმართ, ცოტა ეკრება ძუს ამაში ფიქსნობები. ხო, უბრალოდ რა. ხო, ICO არ არის, იმიტომ რომ ICO-ს ანუ ადარებენ ადამიანები, მაგრამ საერთოდ სხვა IPO არის რაღაც ბოლო სტადია, როდესაც უკვე განვითარებული ხარ, seed round ABD განვითარებული გახდა და ჩამოყალიბებული გახდა შიდა პროცესები, გადიხარ მეტყურის საჯარო ბაზაზე, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება მე და შენ ვაშა, მეორე დღეს აუდიოთ და მოვინდომოთ, რომ შევქმნათ პროექტი, რომელსაც სჭირდება კონკრეტული კრიპტოვალუტა, ამ კრიპტოვალუტას აქცენტი კონკრეტული გამოყენება. Ты чём шефтаваться там хаос, რომ ჩვენ გვაქვს იდეა, გვაქვს ტექნოლოგია, მაგრამ არ გვაქვს ფული. მე გამოვცემ ამ კრიპტოვალუტას და შენ ონლაინ რეჟიმში იყიდე ეს კრიპტოვალუტა, შენ ინახე ეს კრიპტოვალუტა ამ კრიპტოვალუტას. საუკეთესო შემთხვევაში ორნაირი კრიპტოვალუტები არსებობს, ერთად უკეთესო შემთხვევაში აქვს რაღაცა ღირებულება, გამოყენება, მაგალითად ეს smart contract-ში შეგიძლია რომ გადაიხადოს smart contract-ში ეთერი და smart contract-ის მონაწილე გახდე. და ასე შემთხვევაში შენ თულს აძლევ იმათ, რომ ახლა გააკეთო ის პროექტი, რაც უნდათ და მომავალში შენ ელოდები, რომ ამის ღირებულება ამ ფორმის გაიზარდა. ანუ ფანდრეიზინგის სისტემა არის. Crowdfunding-ის იდეა, უბრალოდ crowdfunding-ი თუ იყო, რომ donation-ი როგორ არის? ანუ უკან არის არ, ხო? და ამ შემთხვევაში უკანიბულებს გამონდებულობა ასე ჯუ აქციონერი ხო რაღაცა ოდენობაზე მაგრამ ამ შემთხვევაში როდესაც crowdfunding-ის მონაწილე ხდები როგორ ანუ მოდელი იგივეა თუმცა სხვადასხვა რაღაც ბენეფიტებს სხვა ეს ანუ თუ ესე იგი თქვა, ნოედეთის კონდაც წინადადება რამდენად საჭირო არის, თქვა აი ბლოკჩეინი და ასე შემდეგ. ესე იგი, ეს ცოტა ესეთი სპეკიკვა არის, კითხვა არის უფრო სწორად, ცოტა გაუკვეველი ჩემი აზრით, მაგრამ ეს გამოდის ესე იგი. თქვა, თქვა გაქვთ ესე იგი ძალიან სარი და ძალიან კარგი იდეა სტარტაპის და იმისათვის, რომ ფული მოიძიოთ, ძალიან დიდი შრომა ჭირდება, თქვა სტარტაპი, თქვა ამ იდეის ავტორებს, გუნდს იმისათვის, რომ ეს თანხები მოიძიონ და დაარწმუნონ ვიღაცა, თქვა ინვესტორები. ეგ ერთი. თქვა დიდი შრომა ჭირდება, ეგ ერთი. მეორე მომენტია, რომ შეიძლება ეს ღირდეს ამ დიდი შრომის ჩადება, მაგრამ მეორე მომენტია, როდესაც თქვა შენ ინვესტორი ასეთ შემთხვევაში დაფინანსებ, თქვა შვილი ბანკის სიტყვაზე. როდესაც შეიძლება გამოდის ხოლმე თქვა ჩვენ პირობებში, მაგრამ და წამოვიდა. ასეთ შემთხვევაში ნაღებს იღებს ტიტო. გამერწმუნებით ესე იგი. ამიტომაც ესეც მეორე უარყოფითი მომენტი არის, ესე იგი და. მესამე მომენტი არის ის, რომ შესაძ ასე თქო შეიძლება იყოს და ICO-ზე თუ ჯასაღა ICO-ზე ლაპარაკი და არა მოთხოვებაზე, როდესაც დამკვირვებთ არის ის საწაიღოული და რა ის გვინდა ესე იგი. როდესაც ICO-ზე გადიხარ, შენ ესე იგი თემი რიგი პრობლემები, აი ეს რაც მე ვთქვი, მოხსნილი გაქვს. მონსტრს არ ელაპარაკები,
ის მონსტრი თავის პირობებს არ გიყენებს, ეს იგი რომელიც მე გაკენებს შეიძლება ასე ვთქვათ აშკარად წამგებიან პოზიციაში და აქედან გამომდინარე, როცა სხვათ ვკითხავ, საჭიროა, აი ამ კუთხით საჭიროა. თორე თეორიულად რა თქმა უნდა, თუ მოიძებნა ნორმალური ინვესტორები, რაღაცა რაღაცები, ის იმ გზითაც შეიძლება გაკეთდეს, თქვათ იგივე პროექტი. ამიტომ ეს კი კითხვის შინაარსის უკვე არ მესმის ხოლმე, როცა სულავენ, რამდენად საჭიროა ბლოკჩეინი. ამ თვალსაზრისით ყოველთვის საჭიროა, ესე იგი მე ესე ვხედავ. Ну, то არის ესეთი ვარიანტი, რომ რაღაცა ძალიან ასე ვთქვათ, კეთილი ბანკები გაჩნდა, კეთილი ინვესტორები, რომლებიც ესე იგი თქვა, ну, ძალიან დიდი სიამოვნებით გაძლევენ ფულს და კაი, როცა გინდა მე ვთქვა, ახლა 5% 2% მომეცინე. მე ის მისასაც ამბობ, მაგრამ საბანკო სისტემაზე თავისი ლოგიკა აქვს. მესმის რომ ამბობთ ლოგიკა დეპოზიტი ლოგიკა ლოგიკა როგორი აქვს ლოგიკა მე მაგას გეუბნები მე 2015 წელს დავესწარი F1 ბანკის საქართველოს ყველაზე დიდი ბანკი საქართველოს ბანკის პრეზენტაციას საერთაშორისო სავაჭრო პალატაში ამერიკულ სავაჭრო პალატაში და ამ შემთხვევაში ხუთი ერთ-ერთი დირექტორი გამოდიოდა ძალიან დიდი სიამაყით ამბობდა ერთ რაღაცას რომ ჩვენ 10 წლის წინ თელი ჩვენი ესე იგი აქტივიო შეადგენდა 40 მილიონ დოლარს 2005 წელს. ეხლა 2015 წელი იყო. დღეს რომ მილიარდ ნახევარი გვაქვს. მე გამიშვეკითო, კი მაგრამ რასაკეთებ? ნარკოტიკები დააჭრომდი, თქვათ ესე იგი იარაღს კიდით, Facebook-ი გააკეთეთ, თუ რა გააკეთეთ? არაფერი გავხდი გავუკეთებიეთ მაგას, მაგრამ რეალურად აქტივი მაშინ გაზარდა. რის ხარჯზე? იმის ხარჯზე, ზუსტად რასაც ველაპარაკობ, რომ არ არის ესე იგი დოგრი ძედუშკები ეგენი, გაგიკეთეთ ეგ. არა, ეკონომიკა გაწესდა, ბატონო, არეკოდა ყველა შეიტანა, ეს ბანკებს რატომ გაიზარდა 2005 ისეთი წელი იყო ახალი ესეთ მაშინ გაიზარდა აქტივი ბანკების იმიტომ რომ ჯეთყობე შავათი ყო არა მეორე არ შეკუდა არაოც და ეხლა აქტივები იმიტომ გაიზარდა ყველა ჯეთ გადარიცხვები და რაღაც უკვე შეიძლება ბანკები წავიდა ესეთი და მეორე ყველა დეპოზიტები დაგროვა დაიწყო და აქტივები ავტომატ ეს ძალიან სწრაფად გაიზარდა მაკროდოლუაზე და ეგ აკრას პროცენტით რო დაასესხოდა მეერე მიიღო შემაგებელი და ყველა შეიძლება ყველა ფული საბანკო სისტემაში ანუ გაარტობებს. არა, წაართვა შეხედეთ სხვა. ანუ ვისაც ხონდა შარფული შეიტანეს საბანკო სისტემაში, ეგეთ საკეთე მაგას გაიზარდა. ხო, ეს უფრო სიტყვას მოაყოლე. აი, ეცი და რა მაინც. აი, ხა სწორე აღმეში თქვა, ICO-ს როცა აკეთებ, ძალიან ადვილია ფულის აწევა. ხო, მე ესე მისმის. ადვილია ვიდრე ბანკთან ერთ უკვე. და მითხა ფსიქოლოგიას ჩავ. მე ვარ, ხა მე ვსვავს უნდა ვიკითხო და ამის აღწერი რა, ხა დაახლოებით გითხრათ, ახლა ვიცი ამერიკის თავდაცვის მინისტრი ხო დიკ ჩეინი და ახლა მისმის ბლოკჩეინი და სიტუაციაში და რა ხო მეც ფიზიკოსი ვარ და ალეკო ბატონაო ჩემბალი მასწავლებელი იყო და ალბათ ძახცო ეს ინჟინერი როგორ გავზარდებს ხო ხო ფსიქოლოგიას მინდოდა რატო რომ როცა ახლა მაგალითად ბიტკოინს იხდიან და ამ სარისკო პროექტებში ადვილადდები მოდი ესე და კითხვაზე დავხედე აი ეს ბანკი რომელიც კონსერვატიულია ძალიან თავის გაგები და ну тут ещё монстрец არის და რაღაცა ძალიან ინტერესს თავს გასულსგებული ობიექტიდე სხვებთან ხო იგი დეპოზიტარებთან იმასთან იმასთან იმას და რეგულაციები კიდე ემიდის ფუტკარი რატო აკრო ფსიქოლოგია იწვევა ადამიანებს და ხა ადვილად გაძლევს თუ ნახა შეიძლება იყოს აი ეს მაინტერესებს რატო ხდება აი ხო ეს არის ეგ ფაქტორი ინკლევა არსებობს რომელიც ამბობს რომ ფიატში გადახდა გაცილებით უჭირთან უჭირ ხო ადვილად გადახდა იმიტომ რომ ძირითადად კრიპტოვალუტა როგორც ნახშობი ახადამი სოფას არის აბილი. ხო, ანუ ეგ არსებობს, ეგ მაგრამ ეგ არის. ხო, ფსიქოლოგიური მაგრამ. აა ეს კარგი აღხსნა, ეხლა პრესორები. კი, არა, ეგ არსებობს, ეგ ყველა არსებობს, მაგრამ რაღაცები მომა რო სხვა თემს ხო? ხო, ანუ ისინი არ დებენ, იმიტომ რომ აი მე რისკიანია და მოდი რისკიანში ჩავდოთ, არა. ისინი დებენ იმ დაშვებით და მოლოდინით, რომ ისინი არიან ეგეთი კომპანია, ეგეთი კომპანია თუ ხო, ამ შემთხვევაში ზედმეტ კომპანიები არის ICO-ის უკან. არ აქვს დაშვება, რომ შენ ადამიანი აწევა ქანხას და გაიქცევი. ხო, შესაბამისად რისკის რაღაც ფაქტორი არის, მაგრამ იგივენაირად არსებობს რისკი თორემ ბიზნესში. ხო, რაღაცა. უბრალოდ არის ოდიში მაგთემაზე რომ დავამთავრო და თუ აღვლები არ არამოვიდეს მასაში. თქვა ბანკებთან მიმართებაში ისი უნდობლობა ძალიან დიდია ისი მეკო 2008 წელს ის რომ გავიხსენოთ თქვა კრიზისი საფინანსო კრიზისი და
გამოიწვა Lehman Brothers თუ რაღაცა როერ იყო. გააკოტრდა ბანკი, ესე იგი თქვა ისედი და 50-50 მილიონი დაირიგეს, ესე იგი თქვა ბონუსები დირექტორატმა. და ამის კანონმდებლობა აღი დააფასებს გაკეთების საშუალებას აძლევდა. Ჩვენ ენდობით ეგეთქოს, მე არ ვენდობი. თქვენ ძალიან მომწონს ბლოკჩეინის სულის კოთების ადგილი. Компаниისთვის ამდენად მარტივია, რომ სტარტაპისთვის აი ეს ICO-ზე შოუს და მოსწოვისთვის. აი რა უნდა თქვა მაგისთვის მარტივად გოგო, და კონდიციონალური. ვაჟე, რაი ოგამბიდები. თუნდაც კარგი. მოდი ესე ვთქვა. არის ვარიანტები. არის ვარიანტები, რომ კარგი იქნება, აკეთო, უბრალოდ ძალიან ბევრი შემოგჭირდება პირველ რიგში იმისთვის, რომ ტექნიკური ხალხი მე დაჭირდა ორი წელი, რომ შემეკრიბა 20 ადამიანი, რომელიც ამ ყველაფერს რაღაცნაირად ხავში და ჩემო პარტში ხავშიედო, გააკეთებდა რეალურად ცხოვრებას. ტექნიკური პროგრამერები. ანუ იმის თუ გინდა რომ მართლა გერებული რაღაც შექმნა, ისეთი რომელიც მარტო თუ წარმოგიდგას. მაგრამ შეგვიძლია კუთხით ამბობ. ან მე უბრალოდ მაინტერესებს, თქვა ვიღაცას აქვს სტარტაპ იდეა, ამას ამუშავებს და ჭირდება ამისთვის თანხა და რამდენად რეალურია რომ აი ICO-დან იფიქროს თანხის მოძიება და ასე. ეს რეალობაში და ანუ და რეალობის ხალხი ამერიკაში აკეთებს რამდენიმე ხე განმოერთო ბლოკჩეინზე და მე უნდა რომ როგი ხურავთ თქვენ ბლოკჩეინ სექტორში ამდე ფუშოულობთ და ჩვენს გადავწყვეტეთ რომ გადმოვიდეთ თქვენთან და ანუ ეგეთი ვარიანტია რა სტარტაპი ზოგადად არსებობდეს და უცბად გადაწყვეტოს ICO ცოტა ისეთი ალგორითმია რა. Ну, არის. მთლად ხო, ეგეთები არიან, მაგრამ გინდა მარკეტინგი, გინდა ეს white paper-ი რაც აღწერე, გინდა კარგი სახეები. აი ხა სპოტკოინი რო გამოგო, ბიტკოინს უნდა აჯობოს. ანუ იქ ლიბრა ბიზნესი როგორ გახდეს, როგორ ბიტკოინი.
ანუ ახალო რაც აკეთებ. კიკი ახალო რაც აკეთებ. ესეთი მეურია. აი მოიწია კრიპტო მარკეტ კეპში რა არის ყველაზე დიდი წარმატებული კოინები და გადადგომაზე და ნახე როგორ მოიშოვეს ფული. ერთი ბიტოს ეგრევე არის დაბავშვი. ანუ ბირჟებზე ასე საკეთებს მაგრამ რა პლატფორმასაც ქმნიდა საფულს. ისინი არიან საკომისიო მაღაზიები თუ უფრო სხვადასხვა და სხვა ფუნქციებს შეიძლება. რევანდელი ნომერობით ორნაირი ბირჟები არსებობს. ერთი თვითონ სასაცილოა მაგრამ ბლოკჩეინ ინდუსტრიაში ცენტრალიზებული ბირჟები. რომელიც შოულობა ძალიან ვეფულს და არის ძალიან უსამართლო პოზიციები, იმიტომ რომ დალის თვა, ანუ gateway, როგორ არის, ანუ რო შეხვიდე კრიპტო სამყაროში და რო გამოყვიდე თუ აღარ იმდა იქონდეს კრიპტოვალუტა, ეს ბირჟები არის ერთადერთი საშუალება. და ამიტომაც რო ხდებიან, რომ აქვთ ძალაუფლება ხელში, ჩვეულებრივ ბანკებით იქცევიან ეგენით, რასაც უნდა იმას აკეთებენ. ერთ-ერთი ფაინანსი, რომელიც ყველაზე დიდია, მაგალითად ვიცი, რომ მაგის დამფუძნებელი რუსაც კალებიცნობ და ანუ სხვადასხვა ადამიანთან სხვადასხვა პროექტთან სხვადასხვა მოთხოვნები აქვთ, მაგრამ აი თუ არ იცნობ კარგად დამფუძნებლებს და მიხვედი უბრალოდ 1000 ბიტკოინს თხოვენ, რომ დეპოზიტზე დადო მაგას. შეიძლება ეს 1000 ბიტკოინი გარანტია არ არის, რომ დაგისვან. უბრალოდ უნდა დადო. ხო და ანუ ეგ არის ერთი ვარიანტი. ესენი საკომისიოზე მუშაობენ. როდესაც ჩვენ და მე ტრეიდინგობ, ორივე ხოლმეზებენ საკომისიოს. მაგრამ როდესაც არის დეცენტრალიზებული მოდელები, რომელიც რთულია ახლა ამერაცა, ნიო მუშაობს, ამბულმიტი და სხვა მუშაობს, კარგან მოქვიანა კომპიტენსი მოგვიშთავებს ნაკური კომპანია, ესენი ტოპსხეუნები ოღონდ. აკეთებენ დეცენტრალიზებულ ბირჟებს, რომელშიც აი ესე ერთი ადამიანი არ არის განსაზღვრული, რომ ანუ დალისტოზე არ არის, სხვადასხვა მოდელებია, ხო? მაგრამ ძალიან ნაკლებობაა ტექნიკური ცოდნის და სრულყოფილი ბირჟა არ იქნება ახლა პაითონს დეცენტრალიზებული მოდელის მქონე ჩვენი განსახედია. ჩემი კომპანიაა, რომელიც შუაშია და არის რამდენიმე კიდე რომელიც აკეთებს, რომ ორივე განვიხილოთ, ორივე განვიხილოთ რაღაცას და ცენტრალიზებულ ჰიბრიდულ მეთოდს, შუალედურ ჰიბრიდულ მეთოდს ვქმნით, რომელიც იღებს რაღაც ტრანსპერენსი ნაწილს დეცენტრალიზებულიდან, მაგრამ რაღაც ნაწილებს აქვს ცენტრალიზებულიდანაც, იმიტომ რომ გჭირდება, რომ სისწრაფე თუნდაც იყოს ისეთი, რომ მომსახუროს ყველას და ასე შემდეგ. ანუ სამართლებრივი სახელი არ იქნება ამ ურთიერთობას, მაგრამ მე თქვენი მიზანი ბიტკოინის ბროკერეჯი, ანუ ამერიკაში მაგალითად ბირჟები როცა არის ბროკერეჯი, მათ რეგისტრდეს ლიცენზინგი და როს საბროკერო საქმიანობების დამტარებლად, ხო? ხო და ეგ მაგას აკეთებენ ამერიკაში მაგალითად. სხვადასხვა ექსჩენჯები სხვადასხვა ქვეყანაში რეგულირება სხვა არის. მაგალითად იმაში ფაინანსის სკანდალი იყო რამდენიმე კვირის წინ, რომ იაპონიაში ჰქონდა ლიცენზია ყველაზე გონა. და გამოვიდა იაპონიის სამომწიფოს ორგანოს წარმომადგენელი და თქვა, რომ ლიცენზია არ აქვს, რა შესაძლოა ლიცენზირებას ეთხოვენ ისინი. ოღონდ იქ სპეციალური ლიცენზიაც არსებობს, რომელიც ექსჩენჯებს ეწევათ კრიპტოვალუტებისას. და ამ რაღაც ქვეყნებში ოღონდ არ დაკრაულია, ჩინეთში კრიპტოეიშენი ზოგადად. მოგვიერთი კონფიგურაციული ტოკენიზაციის პროექტი, სწორედ ზერო ფონდებთან მიმართებით გამოვიდა ეს ტენდენცია, ოშკურ საქართველოს შემოაქცია. რომელიც თუ ზერო ფონდებაზე თანდაკავშირებით გამოიცეს ტოკენი, რომელიც ეს მოხდება ვაჟი და მათ სიტა სამართლებრივი ეს ფონდებს და ან ტოკენი გამოიცეს მათ 1000 ტოკენი ერთ ზერო ფონდებთან დაკავშირებით. და 500 ფონდი 500 ნემოს. მესამე კუთხე კიდევ არის მესამე პირობა. ამ შემთხვევაში ტოკენის ტიპის სახეზეა დამოკიდებული ეს ტოკენი იქნება გამხარებული ამ ზოლის მონეტის თუ არა. მე თანამესაკუთრე ვარ
VSGB-ის ორმეს აკუთის ნაერთად იმიტარიან 500 ტოკენი მიიღებს თუ უბრალოდ ეს არის ტოკენი, რომელსაც მე ვაჭრო, მაგრამ ანუ უზრუნველყოფა ზიგული, მაგრამ უზრუნველყოფა გამარჯვებული არის. ეგ არის ისეთი, რომ მე ხომ მქონდეს პასუხი მაგაზე, იმიტომ რომ ყველა ადამიანი, ყველა სახელმწიფოს ეკონომიკა მაგაზე. ეგ ტოკენი სამი ტიპია. Utility token-ი და აი ეს არის ესე გამყარებული ტოკენი, რომ კატეგორიული მომენტია. მაგ პრობლემა თქვენ ესე რეგულაცია გამომდინარე, თქვენ შეიძლება ვთქვათ, რომ მე ესე ამ საქციო საზოგადოებას თუ როგორც აქციას აკეთებ, მაშინ სეიტ ამ ამერიკას და ყველა ითხოვს, რომ შესაბამის IPO-ს ამიტომაც, IPO-ს რეგულაციებში მოდეს. თუ თქვენ ამბობთ, რომ მე ამ უბრალოდ გამოყენებს მაგრამ coworking-ი მაგ და მე გაძლევ საშუალებას ჩემი სივრცე გამოიყენ. ამ შემთხვევაში ეს არის თქო უკვე ICO-ში აღარაა. თქვათ ეს არის payments-ი და რაღაცა. მე მგონი კითხვა სხვაა რა. აი ჯერ თქვა, აი მე ძალიან პრიმიტიულად ვწნე რა. თან იურიდიულად 500 ტოკენი მე მიჭირავს, 500 ტოკენი. და სხვა არის ხოლმე. ამას უჭირავს თქვენი არის უძრავი ხოლმე, რომელზეც არის ტოკენი. ეხლა მაგას ჩვენ თანამესაკუთრეები ვართ. არა, გაგი და არა ფერის. ხო, არა, არა, არა. ხო, მაგიტოსო, მაგიტოსო. გაგი და იურიდიულად საქართველოს ლეგალურ კანონებს ხომს მარტო რეგისტრიანო ხო, ჩვენ თუ ერთმანეთში, აი ახლა შეიძლება მე შეიძლება რეგისტრირებული არ მქონდეს, მაგრამ მე თქვენ დოკუმენტი გაგიფორმოთ, რომელიც მიიღებთ თქვენ თუ ამას გადაგიდით და ხელშეკრულება გავაკეთოთ. ამ შემთხვევაში მაშინ ჩვენები რომელიც ფიზიკოს კონტაქტიოს დაფორმებული რომ ეს ტრენი უბრალოდ აწავსულოთ იუსტიციის საქმეში. ხომ ნახეთ მე რა დამისრულები რა ნახეთ შეიძლება ეს მოცემულობა იყოს. და ნუ ძალიან ბევრი უკვე წერს მაგის და რომ შეიძლება ტოკენები ეჭიროს სხვა და რეალურად ესში მე საკუთრე იყოს სხვა. ეს ამჟამად ამ მესაკუთრემ შეიძლება რესპონდენტ ეს იპოთეკით დაგიქოს სხვა მესამესზე გადამდებდა. მე კიდევ აღინებს ვიციოს ეს 500 ტოკენი და ეს უქონება დადის ერთი მესაკუთრე სხვა მესაკუთრეს. საბოლოოდ მე რო ამ ტოკენის გაქეშება მოვინდობო. დერივატივებზე პროცედურა. ანუ რეალურად იმ უზრუნველყოფასთან და ის უზრუნველყოფა არ უზრუნველყოფს. პრობლემა არის ამ ბლოკჩეინში შეიძლება ნახოთ ანუ აი ეს თემი პრეფი არის საკუთარ იმიტომ რეალურად ბლოკჩეინში მუშაობს ან კრიპტო ეკონომიკა მუშაობს მარტო კრიპტო დაბადებულ ობიექტებში. ანუ დიამ თუ არა ICO-ი ამიტომ ჩვენ ახლა რეალურ ეკონომიკის პროცესებს ვაკეთებთ, იწყება გაფორმება. იმიტომ რომ ახლა თქვენ შეიძლება გაქვს ჯერჯერობით ტექნოლოგია ბერუზნოკოთ კრიპტო ტოკენი იმავდა ან ეს ფიზიკური აქტივის კრიპტო სურროგატი შეკვრა. და რაც გულისხმობს იმას რომ ფიზიკური გადაადგილდება ეს აისახოს ბლოკჩეინში. კი. ბლოკჩეინში შეიძლება არსებობს ფიზიკური და პრობლემა დება ამ როგორ მიუვალოთ. ანუ საერთოდ მე ვარ დაინტერესებული მაგის ის აისო გავაკეთე საწუთს. და გეუბნებით რომ აი გაჩემ ყველაფერს რომ თვითონ პარეტია მაგრამ რა მოვიდა ხა. თქვენ ამას ვერ აკონტროლებთ იმიტომ დეიტები შემაქვს მე. აი თუ ეს თქვა ეს კომბინაციას ვაკეთებ მომიდეთ აი ეს და აი პრეპრესუშენს ვაკეთებ კიდე მოდელისა და აი IOS-ის სიმკაცეს ვაკეთებ შეიძლება დავაკეთოთ. ამიტომ ვერ შედის რეალურ ეკონომიკაში ჯერჯერობით ბლოკჩეინი. ბლოკჩეინი კარგად მუშაობს ბლოკჩეინში დაბადებულ ასეტებთან მიმართებაში თქო ის ნამდვილად პატიოსთან მოსწრება რა მაგრამ ეს უცებ მეორე შეიძლება მაგალითად პრობლემა. ამიტომ ეხლა არის თემი თქო და ბიფო და ყველა მუშაობს ამიტომ როგორ დააკავშიროთ რეალურ ეკონომიკას ფული რეალ და რეალურ ეკონომიკაში ანუ ეხლა ბლოკჩეინი მუშაობს აი ამ ხელ შემოსავალი კაპიტალის სამფლობელო და არის მაქსიმალ ჰაიერ ეს ეს ბიტკოინი რეალურ ინტერსკემატორ მე ესე მაშ საჯარო ეს დაანონსაში უნდა გაჩდეს დამატებული გრაფა სადაც გამოჩნდება რომ ამ უზრუნველყოფაზე არის ამდენი ტოკენი და ამ ტოკენის მესაკუთრეების უნდა აღირიცხოს რომ იყოს ეს კლასიკურად ნიბიური და გამყარებული. წინა შემთხვევაში საერთოდ არაფერი შეიძლება არ არის ეს ტოკენი თქვენ თავისუფლად გაყიდით და აღირავთ იპოთეკით დაპირდოთ და რასაც მეთ იმას უკვე აქვს. ესე არის ამ ფოტოშოპში აღარასდროს ტოკენი. რა თქმა უნდა გაიცოფიქრებით რომ ჯერჯერობით თუ თქვა ეს კავშირი არ არის რაღაც გამყარებულია რა მაშინ ეს ბლეფი არის თავდაპირველად. არსებობს რაღაცა კომბინაციები და იმაში რა ერთ-ერთი ყველაზე პირველი აპლიკაცია რაც გააკეთეს იყო რომ მაშინ დაიმონტირებული ბრილიანტებში ჩადეს ჩიპები რომელსაც უკეთებდნენ ფრეკვენს. შეგეძლო ხო შეგეძლო და ამ ამის მიხედვით
გადაადგილებას არ უნაშობდნენ სპეციალისტებს რა გადაადგილებას წარმოშობას და ასე შემდეგ ამით უკეთებდნენ ტრეკინგს მაგრამ ტოკენიზაცია რასაც ქვია ხო აი ეს რასაც ამბობ ჯერ არ არის სამართლებრივად არაფერი ჩარჩო ხო ამას შეედანო შესაბამებოდ ეს ძალიან ბევრია მაგალითად ერთ-ერთი ქართული პროექტი რასაც მუშაობს ასევე არის რომ ეს ხელოვნების ნიმუშები გადაიტანონ და მიაბან ციფრულ ვალუტას. მეც ესეთ პროექტზე ადრე ნამუშევარი, მაგრამ ძალიან რთულია, აი 3D ახსენეთ თქვენ, 3D-შიც არსებობს პრინტერები, მაგრამ პრინტერების ამ ანუ შეგიძლია რომ გარეთ სკანირება და დადო დიჯიტალში ეს რაღაც შეშად მიაბა და ასე შემდეგ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში რომი ჩდება, არ არის 100% მოგვარება ამ პრობლემის არ არსებობს. ამიტომ დღეს არ არის ის ოკეისები, რომელიც მაგას გააკეთებს. სახელმწიფოები საერთოდ ყოველთვის უკეთეს და უკეთეს რაღაცები ხდება ოფჩეინ ჩეინ ტრანზაქციები თუ გაგიგია აი მაგალითად ეთერიუმში რეიდენი ბიტკოინში ლაიტნინგი ესეთი რაღაცები ყველა მუშაობს ხდება უკვე ნაუმჯობესება მუდმივად ამ რეითების რა ტრანზაქციის გამტარიანობა შეგვიძლია რომ გააკეთო მე მგონია რომ იმდენად ბევრი ახალი ჭკვიანი ადამიანი შემოდის ინდუსტრიაში რომ ნამდვილად მაგასაც ეშველება ხანგრძლივ ვარიანტში არსებობს კიდე მეორე ვარიანტი რაც არის აი IOTA მაგალითად და ეს iOS-ი და ასე შემდეგ, თქვა ბლოკჩეინი არ არის, არის დეცენტრალიზირებული, გარაწილებული მოდელი ის რა ქვია, ტექნოლოგიის, თუმცა სხვა ტიპის, არაფერი ჩეინი არ არსებობს, ხო, სხვა ტიპის validation-ს აკეთებს და ანუ ესეთი რაღაცებიც შეიძლება გადაწყვეტილებად დავსახოთ, ხო, ასე რომ სხვადასხვა მიმართულებით შეიძლება წავიდეთ, მაგრამ ვინ იქნება უფრო სწრაფი და მეორე პროს პარანოიდის მაგრამ მიიღე ეს ასოციაცია მაინტერესებს და ასევე და მეორე კითხვა მაქვს რა ეტაპზე თქვენი აზრით ბლოკჩეინი და კრიპტო სამყარო დღესდღეობით ანუ რა ეტაპებს გადის და დაგგონიათ რომ 2-3 წელიწადში თქვენი აზრით ხო პირველ კითხვაზე თუ ერთ დავამატო კიდე რომ ვიზას წამში აქვს 200,000 ტრანზაქციის გატარების საშუალება 24,000 200,000 აქვს, ამიტომაც თუ ეს მინიმუმი არსებობს რა. თუ გინდა რომ ამას შენ ანუ ალტერნატივა უპოვო, მინიმუმს უნდა დააკმაყოფილო ხო. ამიტომაც სავარაუდოდ ეს არის რაც ყველა მისაფის რომ თუ ფინანსურ მასაკუთრებულ სექტორში ეძებ ალტერნატივას ეგ გჭირდება რომ დააკმაყოფილო. მეორე კითხვა რა ეტაპზეა ბლოკჩეინი? მე ცოტა გაყოფილო ხედავში გვიდან ამ ბლოკჩეინის ინდუსტრიას, იმიტომ რომ მგონია რომ ბლოკჩეინი ცალკე არის კიდე რაღაცები, ანუ სახელმწიფოს მიერ გამოყენება ცალკე არის, კომპანიები და ICO-ები რომლებიც აკეთებენ ცალკე არის, ეს საერთო ცოლან არის. ჰაიპშია წასული ეს ყველა იმეზე ლაპარაკობს. ფასი რამდენი არის კრიპტოსი, რო რაში ჩადო, რაში არ ჩადო, თუმცა აი ეს user case-ები რეალურად
ჯერო არ არის სამსული, მგონია რომ 1-60 წელიწადში ალბათ ძალიან ბევრი პროექტი და წავა ისე რომ აღარც ეწოდება. მე ვიამბობთ რეალურ გამოყენებაში. ჩვენ საუბრობთ ბიტკოინის გადავრცელებას აინადაც სადღაც ესე რომ ქენი აზრით აი რეალურ გამოყენებაში. რეალურ ზედაპირზე როგორც ჩვენ აღნიშნეთ, ბიტკოინს და პომიდორს აღვიქვით ესე რომ და როდის უნდა იყოს ქენი აზრით? ხო, არ ვიცი, სახელმწიფოების მიმღებული ორიენტაციას გააჩნია. ხო, იაპონიამ გადალახა ეგ ზვარი და უკვე არის იმ ეტაპზე რომ იაპონიაში უხდება ეს ყველგანი მაშინ საერთოდ შეიძლება. აი ფინალები ასეც შეუდებს. ანუ მეათეთ რაღაც მარტივად ხდება, ახალ შემთხვევაში უანები ხო იქა და მეათო შენ კარტას და რაღაც ნახევარ წამიცავდა ხო იქით. ხო და იქ მაგრამ არანაირი მას ფიზიკური ქეში არ მოძრაობს ხო. და რაღაც გავს გარდაული საფიქამ ბიტკოინი. აი ამონე შეამდგამე აპლიკეიშენია და ესე რაღაც იგულო შეგულობდი რა თქმას ესე ბიტკოინი რა აი მოგხდება. ანუ და აი ATM-ები რაც არის. ერთი ეს ბანკომატი. ხო, ეგეთი ვიდეო ფილოსოფია. და იმ ა და იმაში იყდი რაღაცა. ხო, სხვადასხვა მეთოდები არის. ანუ არა მობილური ბელი. მობილური შეიძლება ატოდები. QR კოდი. ანუ QR კოდი. ასევე არსებობს ჩვენ პარტნიორი ორგანიზაცია ვიზა ბარათს გასწავლებს, მაგრამ ბოლეთების აერთიანებს რამდენიმე 20-მდე ბოლეთს. და გადათო შეგიძლია უბრალოდ და ჩადება ტერმინალში და იმის მიხედვით რაღაციდან რომ იმის გამოვიდეთ. ბოდიში თუ რაღაცა ჩვენ ვიარ ვიცით. ცოტა რაღაცნაირი კითხვა მაქვს, უფრო იურიდიული არის თქვენთან და დამწერლობით ესაც მაგალითად არის. დღეს არსებულ რეალობაში, საქართველოს ხელოვნებაში, ციფრაზე მოძრავი აქტივის მიწოდება რო გავაკეთოთ კრიპტოვალუტის სანაცვლოდ. ანუ საგადასახადო კუთხით, როგორ ფიქრობთ, ანუ როგორ შეაფასებთ შემოსავლების სამსახური ამ ტრანზაქციას? ერთი ვარიანტია, რომ ეს იქნება ბარტერი, როგორც აქტივის აქტივში გასვლა. მეორე ვარიანტი იქნება უსასყიდლო მიწოდება რო რაგილარულად დავამატოს. და ნუ მესამე ვარიანტი კიდევ ნულიც. ექსპერტობა ის დაიწყოს მაგაზე არ დაუჭერო, იმიტომ რომ მაგიტო ხონი აგრიმანი უნდა გასასწორებდეს. ხო, ბევრი სვანაირი ისუნდა რა რისერჩი ყოველას. შეგვიძლია რომ დაუწიოთ კონსტრუქციას. აგერ UI-ს ხო ხინდება რა, ეხა 985 ფუტი ზარმოშ პიესის სამუშოს რაღაა პერიფერიზე შევიდეს უნდა პრაქტიკულად უკვე აქტივებად ნახული შესაძლებლობა არის. ანუ პარტერი შეიძლება ორი პატრაციანელება ჩაიწერა. აჰა. და თან არ არსებობს განმარტებაც, ხო? ეგ მეტიქს და არსებობს ხოლმე დაშობა თქვენი მხრიდან, რომ ესე შეიძლება გადიმარტოს. მაგრამ არის უკვე ტექსტულინგებზე დაანაცმადები შეტანილი, რომელიც უნდა საგანს აღფიქროს და შესაბამისი ჯგუფებით ფიქრობთ კონსულტაცია რომელიც თუ გაქვს ინფორმაცია, რა დაგაკეთებულად ხო არ აქვს ინეს. აი მაგივიგულის ტექსტულინგზე ზუსტად რომ მაგივიგულის ზუსტად რომ არის ჩემს საერთოდ ცნობილია რამდენიმე კონკრეტული ტრანზაქციისთვის მიმართვა არის განხორციელებული, თუმცა თქვენ როგორც იცეშე ეს იქნება ბოჭა კოდი კონკრეტული ტრანზაქციის და განზოგადების შესაძლებლობაში გააკეთოს, მაგრამ ამეებით ნამდვილად პრაქტიკას დაჯერდოს. მაგრამ მე განაცხადებს ისე ჩკალთან მაგრამ ინფორმაციას უაგებია რომ ჯერ კონსულტაციას უწევი ინფორმაციას აგროვა რომ რაღაც უკეთში მიეტარებინო და საქართველოს უნივერსიტეტში მუშაობდა და გერმანიის ფედერალური ფინანსამინისტრო რეგულაციის შესაბამისად ევროპანკის გადადგა. ეს შესაბამისი ჩვენ ის მაგას არის ინდასტრი სექტორი. შეიძლება გადაფეს ლეგალური სისტემა დაიარჩიო. შენ შეგვიძლია მივთვით როდო მივიღოთ ვალუტაში და ევროში ფასი და უნდა აიღო ის აიღო თქვენ პირტოში. და შესაბამისად როგორც ნიუტრიში იყო ფაქტ ძალიან ადამიანს მაგისტრის მიწი
ეგეთი სამინისტრო გეტყვით მაშინ უკეთ. გერმანიის ფედერალურ ფინანს სამინისტრო მიიღო რეგულაცია. მოგესალმებით, გერმანია ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა ევროზონაში და ევრობანკთან მიმართებაში, რომელიც მიხედვითაც ეს არის ლეგალური საგადასახადო სისტემა. შესაბამისად, თქვენ შეგვიძლია იბაჭოთ გერმანიის ფედერაციის ტერიტორიაზე, ამ პუნქტებთან რაპირობა არის. თქვენ უთითებთ შესაბამის თანხას, მაგალითად, იგივე თავის ფუძს, და უთითებთ რაღაცა კრიპტოვალუტაში შესაბამის თანხას. უბრალოდ ევროში მიეთითება და მე იხდით შესაბამის თანხას. უბრალოდ გამყიდველს აქვს ვალდებულება და შეინახოს დოკუმენტი, რომ იმ მომენტში რომ რა ის იყო, რა კურსი იყო. ეს არის ან არანაირი კომოდიტი, არანაირი ნივთი ეს არ არის, იმიტომ ნივთად რომ გავიდეს მაშინ დამატებითი გადასახადები დაიკისრებს, ეს არის ჩვეულებრივი სავალუტო ოპერაცია. ბირჟები ასევე არის ეგრებია, არც მოკლედ სანამ შენ არ გამო არაკი შეკითხამდე ეს ითვლება, მაინინგი ითვლება როგორც კომპიუტერზე რომ რაღაცა ითამაშო. ბანაში. რაკიშების შემთხვევაში როგორც მოგება მე იბეგრება, იმიტომ მართაც ხო ეს ჩემ კომპიუტერზე ბრუნავს და ამ სახში ეს კომპიუტერზე ვერ ვაპრია, ვერ ვაპრია, ვერ ვითამაშო. ბირჟებზე თუ ცებრია. ბირჟების შემთხვევაში არის ცოტა. არა, ასე და ვაქცევთ რომ ვაჭრობთ კაფეებში სანამ ის არ მარგავს. ანუ შესაბამის დიდი ალბათობით საქართველოს რაოდენობას ამ რეგულაციას მოიწევა. რა ძალიან კარგია, რუსეთის მიმართულებით არის კომოდიტი ფიქრობენ, ფიქრობენ ბირჟების კონტროლი ან ლიცენზიები რეგული იყოს და მაინინგიც იყოს რაღაც ზვარზევით გაიზარდა. ნიშნავს რომ ისინი ახეთ წამდნენ. დიდი ოპორტუნიტი ზდება ჩვენთვის რომ მიიღოთ. ამიტომ პრინციპში ფინანსამინისტრო გარაცუც მიდა ეროვნული ბანკისგან ამ აი ხა რა ჯგუფია შექმნილი რომელიც რაღაც საქართველოს ინვესტიციებთან ერთად იქ ამ ვარიანტზე ამ გერმანულ მოდელზე ვფიქრობ. რომ ეროვნული ბანკი თავიდან ძალიან საფრთხეს გაემიჭა. არ გაემიჭა. ეროვნული ბანკი დაიარა, გადმოვა ქართულა ევრობანკის რეგულაცია. უბრალოდ ქართულზე მოხდა კურსზე ცუდად. არა, რეალურად. ჩვენ დაწერა, ჩვენ შევხვდა ეროვნულ ბანკს. კონსულტანტებს შევხვდა. გადმოთარგმნეს, იმენა თარგმანი, თარგმანი იყო ერთიერთი. და ჩვენ სამისტერმინები ჟურნალ ისე. და რეგულატორი არ ვარო ერთვა და არაფერს პასუხს არ ვაგებო. და არც გეუბნებით რომ რამე არის აგრესიული, როგორ აგრესიული არიქო თო იყო თარგმანი იყო ბოდ ევრობანკის. ეს ფერასაც ამოდ გერმანიას ხო მაგალითად სამართლებრივი ჩვენებზე ჩამოაქციოს. ანუ გერმანიამ ევროკავშირის დონეზე უნდა მოხდეს მაქს ლობირება, მინიმუმ დირექტივა უნდა გაჩეს, რომ ევრობანკი რაც თქვენ ახსენეთ, იმათვის ეს სახელმწიფოს წინდა იდეოლოგიური. გერმანიამ თუ მე რომ ეს ყველაფერი ჩვენამდე ჩამოვიდეს, სადღაც ეს დირექტივა ასოცირებს ხელშეკრულებით ჩვენი ვალუტის რომ იმპლემენტაცია მოხდეს. არა, მე იურიდიულად გიზარდ. ძალიან ძალიან სწრაფად შეიძლება. და ეს პლატფორმა შეიძლება მოხდეს. გერმანელები თუ გადაწყვეტენ, ძალიან სწრაფად შეიძლება მოხდეს. ეგ ერთი და მეორე ხა გერმანიამ გაცნა და ლიტვაი მათ შორის ასოცირება თავისთავად მაგას უნდა ასოცირების ხელშეკრულების კანცელი არის ყოველ 6 თვეში. ყოველ 6 თვეში შეუძლიათ დაამატონ ის დირექტივა ეგარო. ტექნიკურად მაგას ბევრი დრო არ დაჭირდება, უბრალოდ თუ პოლიტიკურად გადაწყვეტეს და ხა შოიბლემ თქვა და იმანა არ დაუჯერაო რა თქვია. რეგულაციის სამ შოიბლე ეს ფინანსამინისტრი არ ახალთავრობაში შვეიცარია ყოველთვის შეიძლება ესენი შეიძლება იყოს 20 წელი. შეიძლება ყველაზე გამბედავი ნაბიჯი გადადგეს ICO-სთან დაკავშირებით. პირდაპირ თქვენს ანალოგიით რაც ვრცელდება ფასიან ხალხებზე IPO-ზე. ამერიკას იგივე გავავრცელოთო, მაშინ ვიცად ამერიკა სეკი. არა, არა, ამერიკას იგივე დაასრულოთ. არა, შვეიცარიამ დაასრულა. მაგას კანადამ უფრო ადრე გაბედა, ამერიკა ელოდებოდა რეკომენდაციები დადო სეკმა თავიდან. მე როგორ კულტურის ამბავი ამერიკა, მე ისეთი რაღაცა. შენ ამერიკა არეო ბიზნესში ხომე? ანუ მიდგომი იყო ამერიკული სასეკის მიდგომა ძალიან მარტივი. იყურებ სამი წელიო გასაკეთებთო. ჩემი ინვესტორები, ჩემი მოქალაქეები, ინვესტორები არიან დაუცველები, იმიტომ 99% იყო ბროსკა. ალბათ. შესაბამისად, რადგან ვერ ვახერხებ, ვერ მოიფიქეთ მექანიზმიო კრიპტო ინდუსტრიაში, ვერ მოიფიქეთ თვით რეგულაციული რაღაც მექანიზმი, შესაბამისად კეთილი ლინები და მაშინ გამოიყენეთ IPO-ს წესებიო. თუ ეს არის security token-ი, თუ ეს არის კრიპტო აქცია. თუ ეს არის utility, რა გიეთ ისქენითო? ანუ ძალიან, ანუ კი არ დააგვიჟდეს. მე როგორც ვოლჩეკი თვითაც რო ჩასვლის ხო, ესე იგი ერთი აი ამერიკაში liberty money, liberty dollars-ზე, ანუ ეს კიდე სხვა იყო, ეს ხო ცენტრალიზებული იყო. აქ ცოტა სხვა მომენტი. აქ უბრალოდ მისცეს თავისუფლება, უბრალოდ ამათმა ვერ დაარეგულეს სამი წელს განმავლობაში და უბრალოდ ქვეს რომ მაშინ ოკეი, მაშინ გადით როგორც IPO.
თუმცა ICO-ზე წარსულს რაღაც ახალი მოდელები, აი ვიტალი კილაპარაკობს კიდე დაიკოს. დაიკო. Ну DAOS და ICO-ს ის. მაგრამ ინტერესში მაგას გეთანხმებით. არა, ვერ ვარდება ინვესტორები. რეალური ეკონომიკაში პრობლემა, ტოკენიზაციის პრობლემა არის, ანუ ვერ ვახერხებთ იმას, რომ ტექნოლოგიურად უზრუნველყოთ შუამავლის გარეშე, რომ არ იმაიმუნოს ფული ვინსაკუთრა, იმიტომ რომ მე რო დაგყვით სათუმო ავაშენი, მე რო გეუბნებით, რომ ის რა არ მოვიდა ახლა, დატვირთვა არ არის, მე ჩემზე დამოკიდებული. აი, ეს შემთხვევაში მოდიოდა აუდიტორი, რომელიც ახლა ნაკლები ალბათობა რომ გაუვიდე და ის ღია აქციებს, საჯარო საერთო საზოგადოების წევრებს, აქციონერებს ეუბნებოდა რა ხდებოდა რეალურად. დეიტები ჩემო პერმიდიოდა, მიდიოდა იმ აუდიტორიდან. აქ ახლა მომთხოვ ეს მიდმენი ამოვაგდეთ, მაგრამ ტექნოლოგიურად ვიტყვით, რომ სამომთ რომ სისტემა ამას მიაწვის, ვერ მიაწვის. მაგიტომ ამთო ეხლა არ თქვა, რასაც ვცდილობთ, აი თქვა ერთი პროექტია IoT-ს, ის IoT-ს კი არა, ხო IoT-ს, Internet of Things, ანუ სენსორებისა და blockchain-ის, blockchain-ის როგორც მონაცემთა ბაზა, როგორც input data-ები, ისინი Internet of Things ანუ მანქანები იყოს და ეს ყველაფერი ვირტუალურად აკეთებ, ანუ მოდელებს აკეთებ 3D-ში, რეალიტიში, ანუ ამათი სინთეზი, მაგრამ მეორე კიდე კონტრარგუმენტი ამის, შენ თუგა სენსორი, სენსორის კონტროლი შეგიძლია. უბრალოდ რა შვებით იცით, რომ ჩეკი ის იყოს ბევრი სენსორი იყოს და ერთმანეთი გადაფარავს, მაგალითად ვიღაცა შუქს, ანუ მაგალითად საწუთულოდ თუ არის, ხა თუ შუქი არაა, თუ წყალი არ მოუშვა, კარი არ გააღო, არაფერი არ გააკეთა, ნუ მაშინ იცხოვოს ეგეთმა. ეგეთი ხო არ იქნება ბევრი. თუ რომელიმე იქნება, შეიძლება წყალზე იმაი დამიმალოს, მაგრამ შუქი აყვირდება, ასე ვთქვათ, რა. და ესე არის რაღაცნაირად checks and balance-ით ეს. ანუ cross-checking-ი რო გაკეთდეს ამის, მაგრამ ეგეც ხან ბოლომდე არ არის, ამიტომაც ვერ შედიან რეალ ეკონომიკაში. ეს უბრალოდ ეს გადაწყვეტა თუ იქნება უზარმაზე ეკონომიკური ეფექტი იქნება. სახელმწიფოს ხო თავარი პრობლემა მე მგონია რომ არის კონსენსუსის ან კონსენსუსის მეთოდი არის. არც ახლა საჯარო გააკეთე რამდენად ფიქრობ Facebook chain-თან აი მეკავშირში. პირველი ნაწილი ალბათ არა, მაგრამ მეორე ნაწილი ის